შემოგვიერთდა წმინდა გრიგოლ ხანძთელის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი იაკობ მუჯირი. დილომშვიდობისა, მამა იაკობ. დიდი მადლობა სტუდიაში მოგბრძანებისთვის. მზადება ქრისტესშობის დღესასწაულისთვის. ეს არის დღეს ჩვენი მთავარი სასაუბრო თემა. ბუნებრივია გვიახლოვდება შობის დღესასწაული და გვინდა რომ ამ თემაზე ვისაუბროთ დღეს თქვენთან ერთად. როგორია სახარებისეული სწავლება, რა ისტორია ახლავს ქრისტესშობას და როგორ ვემზადებით ქრისტესშობის დღესასწაულისთვის, რომ განმარტოთ და განმარტოთ ჩვენს მაყურებელს. მადლობა კითხვისთვის. რაც შეეხება ქრისტესშობის დღესასწაულს, ეს იყო ყველაზე სასიხარულო უწყება ძველი აღთქმის წიაღში გაჟღერებული. სხვათა შორის ადამსა და ევას ესმის პირველად ეს სიტყვები, რომ თესლი დედაკაცისა დაადრგუნავს თავსაგველისასა. და იმდენად სასიხარულო იყო ეს მოლოდინი გარდამოცემის თანახმად, რომ მათ პირველი შეძენილი შვილი კაინი ეგონათ უკვე მესია. აქედან გამომდინარე, მესიის შობა იყო ბევრ ამასთან დაკავშირებული. არა მარტო დაუშვათ იმასთან, რომ ადამიანი კარგად იქნებოდა ამ ქვეყნიური თვალსაზრისით, პრობლემები მოუგვარდებოდა, არ იქნებოდა დაუშვათ დამონებული, არ იქნებოდა ქვეშევრდომი ერი ან თუნდაც რომის იმპერიისგან შევიწროებული. არამედ აქ იგულისხმებოდა სულიერი გაძლიერება, პოლიტიკური გაძლიერება, ყოველგვარი სიკეთე შეიძლება ითქვას. ამიტომ ქრისტეს განკაცებამდე კაცობრიობა განსაკუთრებით აი მორწმუნე მონოთეისტური წიაღები და მით უმეტეს იუდაური ასე ვთქვათ, სამწყსო ყოველთვის ელოდებოდა ქრისტეს განკაცებას, მესიის შობას. ამიტომ ამასთან დაკავშირებით იყო ძალიან ბევრი წინასწარმეტყველება და რატომ მოახსენებთ ჩვენ ამას? იმიტომ რომ უშუალოდ შობის საკითხავში არის რამოდენიმე ასე ვთქვათ, წინასწარ უწყება, ანუ ნაწინასწარმეტყველები სიტყვა გახსენებული, რომ როგორც იყო ნაუწყები, ისე აღსრულდა. აი მაგალითად, როდესაც იშვა ქრისტე, უწოდეს მას ემანუელი, რომელიც ნიშნავს ღმერთის ჩვენთან მყოფობას და მახარებელი ხას უსვამს, რომ როგორც გვაუწყა ესაია წინასწარმეტყველმა, რომ ქალწული მიუდგებოდა და შობდა ძეს, ეს უკვე აღსრულდა. ანუ ეს არის ძალიან დიდი სასიხარულო უწყება და ამ უწყების აღსრულება და რა თქმა უნდა ამ უწყების აღსრულება არის შობა. ამიტომ ამას ბიბლიისტები უწოდებენ პროტოევანგელურ უწყებას, ანუ სახარებამდე სასიხარულო ინფორმაციას. სახარება თავისთავად უკავშირდება ქრისტეს განკაცებას და მაცხონებელ სწავლებას, რომელსაც მოციქულები იხსენებენ ქრისტეს მიერ გაჟღერებულ სწავლებას ვეხებით ჩვენ ამ შემთხვევაში. ხოლო აი ეს პროტოევანგელური არის სანამ ქრისტე განკაცდებოდა, სანამ უშუალოდ გვახარებდა და ასე ვთქვათ სამქადაგებლო მოღვაწეობას დაიწყებდა, იქამდე რა იყო სასიხარულო. იქამდე სასიხარულო იყო ის, რომ აი თუ თანამედროვეენით ვიტყვით, დაანონსება იმისა, რომ მესია უნდა განკაცებულიყო. და შესაბამისად ამ რწმენით, ამ მოლოდინით ადამიანები ყოველთვის იყვნენ გახარებულები ყველაზე კრიტიკულ პერიოდში, კრიტიკული პერიოდი იყო ეს თუ სხვა, მატერიალური სიდუხჭირი საკუთარ თავს ახსენებდნენ, რომ გახსოვთ ჩვენ წინასწარმეტყველთაგან ვიცით, რომ უნდა დაიბადოს მესია, უნდა იყოს მხსნელი, უნდა იყოს იესო, ანუ მხსნელი, უნდა იყოს ქრისტე, ანუ ცხებული და აქედან გამომდინარე ისინი ინუგეშებდნენ თავს. სხვათა შორის ძალიან საინტერესოა, როდესაც ფილიპესა და ნათანაელს შორის არის დიალოგი და არა მარტო ამ მოწაფეთა შორის, არამედ სხვა მოწაფეთა შორისაც არის ესეთ სიტყვები უპოვეთ მესია. ანუ ის ვინც იყო წინასწარ ნაუწყები, ვისაც ველოდებოდით, ჩვენ ის ვიპოვეთ. ეს არის ძალიან ხმამაღალი განაცხადი და ძალიან დიდი მნიშვნელობის მქონე სიტყვები და რა თქმა უნდა, ეს ისეთი რამაა, რომ ეხა მოვიდე და გითხრათ ღმერთი გამომეცხადა და ამას ესე ადვილად არავინ არ დაიჯერებს. ასეთივე თეოფანიის, ანუ ღმერთის მხილველობის ტოლფასის სიტყვები იყო მესიის ხილვა და ამიტომაც როდესაც ფილიპესა და ნათანაელს შორის არის ეს დიალოგი, რომ ვიპოვეთ მესია და წამოდი და გაჩვენებ, აი ესეთი ძალიან რეალისტური შტრიხია, მოვედ და იხილე. ის ეუბნება ესეთ რამეს, რომ ნაზარეთით შესაძლებელ არსა კეთილისა რა ისამე ყოფა და ნაზარეთიდან შეიძლება ამ არაფრით გამორჩეული გეოგრაფიული ადგილმდებარეობიდან და ამავდროულად არც ისეთი ნაყოფიერი იყო ეს ადგილი,
მესია განკაცებულიყო და წარმომდგარიყო ჩვენი მხსნელი და ის არ იწყებს მტკიცებას. ეუბნება რომ წამოდი და ნახე, მოვედ და იხილე. ანუ ეს მაგალითით ძალიან ბევრ რამეზე მეტყველებს რომ ცოცხალი მოლოდინი იყო, არა ის რომ რაღაცა უბრალოდ ისტორიული სიტყვები იყო გაჟღერებული რომ მესია უნდა განკაცებულიყო და ამას დაუშვათ ასაკი დიდი ადამიანები შედარებით მცირე ასაკის მქონე ადამიანებს აუწყებდნენ და ეს იყო რაღაცა უბრალოდ გარდამოცემა. არამედ ეს იყო ცოცხალი მოლოდინი და იმდენად დიდი რწმენა იყო რომ შეიძლებოდა მოსწრებოდი ამ დროს გეხილა განკაცებული ღმერთი და დამოწაფებოდი მას. ამიტომაც არის თუნდაც სხვა ადამიანების შემთხვევაში, როდესაც მართალი სვიმეონი და წინასწარმეტყველი ანა ეგებება მირქმის დროს ქრისტეს და ამბობს სიტყვებს, რომ აც განუტევე მონაშენი მეუფეო სიტყვისაებ შენის. ანუ ახლა უკვე შემიძლია რომ გარდავიცვალო, იმიტომ რომ ამ სიტყვების აღსრულება ვიხილე. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ეს გენდერული ნიშანი, რასაც თანამედროვე ადამიანები ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ, რომ ამ დროს თანაბარი, ასე ვთქვათ, ღვთისმსახურების მქონე არის კაციცა და ქალიც. ამ შემთხვევაში სვიმეონი მართალი, ანუ მამაკაცი და წინასწარმეტყველი ანა, რომელიც ასევე წინასწარმეტყველებს და ეს ადამიანი არის გამორჩეული და წმინდა წერილის ენა, ანუ ბიბლიის ენა ამაზე მეტყველებს, რომ მისი წარმომავლობა, მისი გენეტიკა ყველაფერი არის ნახსენები. ტომისაგან ასერისა, ასული ფანუელისი არის ნახსენები ანა წინასწარმეტყველთან დაკავშირებით და ესე მასვე ჟამსა შინა მოიწია და წინასწარმეტყველებდა და იტყოდა. ანუ ამ დროს ზუსტად ამ დროს მოსულა, როდესაც მართალმა სვიმეონმა მიიქვა. რა თქმა უნდა, ეს არის სულიწმინდის მადლით, რომ შეუძლებელია ჩვენ როდესაც თანხმდებით შეხვედრაზე ვერ მივდივართ დროულად ზოგჯერ და ამ დროს როდესაც მესია განკაცდა, როდესაც სვიმეონმა აღიარა, როდესაც ეს სიტყვები წარმოთქვა და ამავდროულად მოდის წინასწარმეტყველი ანა, რა თქმა უნდა, შემთხვევითი არა. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ აი ამ შობასთან დაკავშირებულ წინასწარ უწყებას, მე ამას ვახსენებ და მე სხვა მუხლებსაც შევეხები. როდესაც მოგვები აჟღერებენ კითხვას ქრისტესთან მიმართებაში, სადა უკვე შობა დარს ქრისტიანო, სად უნდა დაიბადოს ისინი ბუნებრივია ისმენენ სიტყვებს ბეთლემს ჰურიასტანისასა. ანუ ჰურიასტანში და კერძოდ ბეთლემში განკაცდება მესია და ეს იყო წინასწარ დაუწყები. ნახეთ, რამე თუ ესრეთ წერილ არს წინასწარმეტყველისა მიერ დააშენ ბეთლემ ქვეყანა ეგე იუდაისი არასა და უმრწემეს ხარ. იუდას შორის ერთ-ერთი გეოგრაფიული ადგილმდებარეობაა ბეთლემი და არაფრით არ ხარ სხვაზე ნაკლები ბეთლემო, ესეთი სიტყვებია გაჟღერებული, თითქოს განპიროვნებულია ეს ტოპონიმი, რადგანაც შენ შორის დაიბადება მესია. ნახეთ, რამე თუ შენგან გამოვიდეს წინამძღვარი, რომელმან დაამწყსოს ერი ისრაელისა. ანუ შენგან იქნება, ანუ შენ წიაღში დაიბადება, შენ გეოგრაფიულ საზღვრებში დაიბადება მესია, რომელიც უწინამძღვრებს ისრაელ ერს და გამოიხსნის მას. ანუ ეს იყო ერთ-ერთი წინასწარ უწყება, ანუ წინასწარმეტყველება გაჟღერებული და კონკრეტულად დაკონკრეტებული. შეიძლება ითქვას, რომ უნდა ყოფილიყო მესია, უნდა ყოფილიყო ქრისტე, უნდა დარქმეოდა სახელი ღმერთი ჩვენთან ყოფობა, ანუ ემანუილი, უნდა ყოფილიყო ქალწულისაგან შობილი, ცხებული და მხსნელი, ბეთლემისაგან შობილი და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც მართალი იოსები და ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი ბრუნდება ეგვიპტის ასე ვთქვათ სილტოლვისაგან, ანუ როდესაც გაექცნენ ისინი ჰეროდეს და მის რისხვას. ასევე ნახსენები არის წინასწარმეტყველება ეგვიპტით უწოდო ძესა ჩემსა ამისთვის ეგვიპტით უწოდე ძესა ჩემსა ამისთვის აღვამაღლო იგი. ანუ ის რომ ეგვიპტეში წასვლა მოუწევდა და დაბრუნება, ესეც იყო წინასწარ ნაუწყები და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ დაემკვიდრეს ნაზარეთს შინა ნახსენებია, რამე თუ იყო ნაუწყები რომ ნაზარეველ ეწოდოს. აი ყველაფერი არის წინასწარ ნათქვამი რომ დაიბადება ბეთლემში, მაგრამ მიუხედავად ბეთლემში დაბადებისა მოუწევს მის ასე ვთქვათ წმინდა ოჯახს მამად წოდებული იოსებს და ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს მასთან ერთად წასვლა ეგვიპტეში, აღდეგდა წარიყვანე ყრმაი ეგე და დედაი მაგისი. არა ცოლი შენი, არამედ დედაი მაგისი, ანუ წაიყვანე ბავშვი და დედა მისი.
აი ეს კურთხევა და ეს უწყება ეძლევა მართალ იოსებს ამის კვალობაზე მიდიან ეგვიპტეში ეგვიპტიდან დაბრუნება რომ მოუწევდა ეს იყო წინასწარ ნაუწყები ეგვიპტიდან დაბრუნებულები რომ დაემკვიდრებოდნენ ნაზარეთში და ასე ვთქვათ ამ ტოპონიმთან რომ იქნებოდა დაკავშირებული მესიის სახელი ნაზარეველი რომ იქნებოდა ქრისტე ესეც იყო წინასწარ ნაუწყები და ამიტომ ან ახსენები ნაზარეველ ეწოდოს აქვე მინდა ერთი რამ ვახსენო რომ სხვა არის ნაზორეველი და სხვა არის ნაზარეველი ჩვენ ამასთან დაკავშირებით გვისაუბრია ნაზორეველი იყო მოწმინდარი ანუ ძველ ქართულ თარგმანში ნიშნავს მოწმინდარს რომელიც გარკვეული ცხოვრების წესის მქონე ადამიანთან იყო დაკავშირებული და თანამედროვე ბიბლიისტები სხვათა შორის ამბობენ ესეთ რამეს რომ ქრისტე ნაზარეველი არ იყო იმიტომ რომ მან ღვინო მიიღო და რა თქმა უნდა მე ამას არ ვეთანხმებ იმიტომ რომ ქრისტემ ძალიან ბევრი გამონაკლისი დაუშვა კაცთ მოყვარებით. ქრისტემ პირველი სასწაული აღასრულა კანას გალილეაში, იქ სადაც არ უნდა აღსრულებულიყო სასწაული და როდესაც ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი მას ეუბნება სიტყვებს ღვინოი არა აქ არა არ ჟამი ჩემი, რა იარჩემდა და შენ და დედაკაცო ამას ეუბნება. ანუ მართალია ჯერ ჟამი არ მოწევნულა, მაგრამ იმის გამო რომ მას ჰქონდა ძალიან ბევრი ლოცვაშია ყოვლადწმინდა ღვთისმშობელთან მიმართებაში ეს სიტყვები ნახსენები რომელსაც გაქვს დედობრივი კადნიერება აი ამ დედობრივი კადნიერების კვალობაზე მან აი ეს სიტყვები გააჟღერა დედასთან რომ არ იყო მისი ჟამი რა თქმა უნდა მაგრამ მიუხედავად ამისა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელმა იცის რომ ის ამას აღასრულებს და მსახურებს ეუნება აღასრულეთ ის რასაც გეტყვით თქვენ. ეხა ისევ მინდა დაუბრუნდე აი ამ საკითხს რომელიც რა თქმა უნდა შობას უკავშირდება სხვათა შორის გალატელთა მიმართ ეპისტოლეში უკვე არის დამოწმება ქრისტესთან დაკავშირებით ანუ ჩვენ ერთი რამ უნდა გავმიჯნოთ რომ ერთი არის რაც იყო ნაუწყები წინასწარ რომ უნდა აღსრულებულიყო და მეორე რომ აღსრულდა და უკვე მოციქულები არა წინასწარმეტყველები ძველ აღთქმაში არამედ მოციქულები ამოწმებენ ამას. გალატელთა მიმართ ეპისტოლის მეოთხე თავში არის ესეთი სიტყვები მოავლინა ღმერთმა ძეთვისი შობილი დედაკაცისაგან. ანუ დაამოწმა მოციქულმა ის რაც უნდა აღსრულებულიყო წინასწარმეტყველის მიერ ნაუწყები. ასევე ძალიან ბევრი ადგილია შობის დღესასწაულზე ეს არ იკითხება ეს ეპისტოლები, მაგრამ მე მინდა გავიხსენო ორი ოდე მუხლით შევეხო აი ამ საკითხავს. ღმერთი გამოჩნდა ხორცითა. მოციქული ამბობს, ანუ მან სრულად მიიღო ჩვენი ადამიანური ბუნება ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისაგან და ამიტომაც არის იგი ღმერთისრული და კაცისრული, სრულად მიიღო ადამიანური ბუნება. ასევე იქამდე ამბობს მოციქული ყრმათაცა ეზიარა ხორცითა. აი განსაკუთრებით იკონოგრაფიული გამოსახულების დროს, როდესაც ყრმა მაცხოვარი გამოისახება, რომელიც ხელთ უპყრია ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს, აი ამ იკონოგრაფიის საფუძველი შეიძლება ითქვას უშუალოდ სახარებისეული და ახალგაზრდისეული სწავლება არის და მოციქულის ეს სიტყვები რომ ყრმათაცა ეზიარა ხორცით, ანუ ჩვილებრივი ყოფა ქონდა ღმერთს, ანუ სრულად ასე ვთქვათ ადამიანური ბუნების მიღება ნიშნავს იმას, რომ ის იშვა როგორც ადამიანი, ის იყო ყრმა, ის იყო ჭაბუკი და მას ჰქონდა ასევე სიმრთელის და სისრულის ასაკი, ანუ 33 წელი, როგორც ეს მიიჩნეოდა იუდაურ წიაღში. ამიტომ ის არაფრით გამორჩეული არ ყოფილა იმ გაგებით, რომ ხაზი გასმოდა იმას, რომ ის მესია. პირიქით, ის იშვა ბაგაში, ის იშვა ქალწულისაგან, ანუ მან ყოვლითურთ მიიღო თვე ჩვენი წმინდა სვიმონ მეტაფრასტი ამბობს ამას წმინდათა ქალწულებრივთა სისხლთაგან, ანუ დაიმდაბლა თავი თვისი და როგორც ასევე წმინდა იოანე ოქროპირი და ასევე ბასილი დიდი ამბობს ლიტურგიკული ღვთისმსახურების დროს, ანუ საიდუმლო ლოცვებში დაიმდაბლა თავი თვისი და მორჩილ იქმნა ვიდრე სიკვდილამდე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. არა გამატებოდა სხვას თავის ცხოვრების განმავლობაში, ხო? რა თქმა უნდა და არაფრით საკუთარ უპირატესობას არ წარმოაჩენდა და მოციქულებს ეუბნება არ მოვედი იმისათვის რომ თქვენ მემსახუროთ, ანუ გიმსახუროთ, არამედ მოვედი იმის გამო რომ მე მოგემსახუროთ თქვენ და რა თქმა უნდა ფერხბანა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მაგალითი აი ამ სიტყვების განივითებისა. და ნახეთ რა არის მნიშვნელოვანი მოავლინა ღმერთმა ძეთვისი შობილი დედაკაცისაგან და იქმნა იგი
ჯულსა ქვეშე. ანუ ის ჯული, ანუ ის მასწავლებელი სწავლება, რომელიც ძველ აღთქმაში მიცემული ქონდა კაცობრიობას, იმისათვის რომ ღმერთთან დაახლოებულიყო, მან არ შეურაცხო ეს რჯული და არ უგულებელყო, არამედ ისიც დაემორჩილა ამ რჯულს. ანუ რაც ჩვენ გვჭირდებოდა ცხონებისათვის, საკუთარი თავის ამ რჯულსვე დაამორჩილა. და ასევე, როდესაც მას სხვა ადგილზე უწევს ფარისევლებთან, სადუკევლებთან, წიგნობრებთან, რჯულის მოძღვართან საუბარი, ის ამბობს ხაზგასმით, რომ მე არ მოვედი რჯულის დასარღვევად, ანუ გასაუქმებლად, არამედ მის აღსასრულებლად მოვედი. და აი ეს სიტყვები, რომ რაითა ჯულსა ქვეშე მყოფნი გამოიხსნეს, რაითა შვილება იგი მოიღონ. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მან ჯულში მყოფობით ჩვენ მოგმადლა თავისუფლება და არა მარტო თავისუფლება, არამედ პატივი და ღირსება. აი ეს აქსიოლოგიური, ანუ ღირსებითი ნაწილი არის ის, რომ თქვენ მეგობარნი ჩემნი ხართ ეუბნება მოწაფეებს და ამის შემდეგ ისინი მოციქულები ხდებიან. და ყოველ ადამიანს მიმადლა შვილება. აი ეს შვილება არის ძალიან დიდი კადნიერება. თუ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს აქვს დედობრივი კადნიერება, ჩვენ გვაქვს შვილებრივი კადნიერება, იმიტომ რომ ღმერთს ველაპარაკებით, შენობით და ღმერთთან აი ეს ძალიან ბევრი რევერანსი, ასე ვთქვათ, და ზედმეტი ისეთი ბარიერები არ გვჭირდება ჩვენ. არამედ ღმერთი ყველაზე დიდ და უშუალო ურთიერთობის საშუალებას გვაძლევს. და ნახეთ როგორი სიტყვებია, რაითა ჯულსა ქვეშე მყოფნი გამოიხსნეს და რაითა შვილება მოგმადლოს. რამე თუ ხართ შვილნი და გამოავლინა ღმერთმან სული ძისათვის ისა გულთა შინა ჩვენთა, რომლითა ვღაღადებთ აბა მამაო. ესე იგი ღმერთმა მისი ძის, ანუ ღმერთის მეორე ჰიპოსტასის მიერ, ნახეთ რა სიტყვები არის ნახსენები, გამოავლინა ღმერთმან სული ძისათვის ისა. მისი მადლი შეეხო ჩვენ გულს, გულთა შინა ჩვენთა და ამიტომაც ჩვენ, რადგან შვილების მადლი და კადნიერება მივიღეთ, ვამბობთ აბა მამაო. ანუ როგორც ყრმები მას მიმართავთ მამაო. ესე იგი, როგორც ბავშვი მამას მიმართავს, მამა, მამილო, აი ასევე შეგვიძლია ჩვენ მივმართოთ ღმერთს და არათუ ეს პოტენციურად არის ნახსენები, არამედ ამ მადლის კვალობაზე მეტყველებთ ჩვენ ასე ღვთის წინაშე უშიშრად და კადნიერად. მოციქული ამას გულისხმობს. და სხვა ადგილზე მოციქული ამბობს, რომ ვერავინ იტყვის უფალი იესო ქრისტე თუ არა აქვს მას სულიწმინდის მადლი. ანუ ღმერთთან ურთიერთობის გარეშე და ამ მადლის ანუ ეს მადლი გვათამამებს, ეს მადლი გვაბედინებს ჩვენ იმას, რომ ღმერთთან ასეთი უშუალო ურთიერთობა გქონდეს, რომელიც არის ყოვლადსრული, ყოვლადკმა, საუკუნეთა უწინარესი და ამავდროულად არ გვეშინოდეს. ძალიან დიდი, გავლენიანი, ძალმოსილი და ისეთი ავტორიტეტული იყო შეიძლება პიროვნება, მამა ამ შემთხვევაში, მაგრამ არანაირი შიში მასთან მიმართებაში შვილს არ აქვს. სწორედ აი ასეთივე მამობრივი სიყვარული და სითამამი მოგმადლა ჩვენ ღმერთმა და აი ეს თუ არ იგრძნო ადამიანმა ღმერთის ყოფობას ვერ გრძნობს. ანუ სანამ აი ამ თავისუფლებაში ღმერთთან ურთიერთობის დროს ვერ შევა ადამიანი, ვერ გაითავისებს რომ ღმერთი მისი მამაა. ფალმე ძალიან დიდი წყალობა მოუვლინა ჩვენზე მამაო თავისთავად და იგივე ის რომ ასეთი უშუალო დამოკიდებულება გვაქვს ჩვენ უფალთან ხომ მიმართავთ მას. ჩვენ რამდენად ვიაზრებთ ამ ყველაფერს? ანუ ეს ჩვენთვის ჩვეულება თუ არ არის უბრალოდ და არა ის რომ გავიაზროთ რეალურად რას წარმოადგენს ასეთი დამოკიდებულება უფალთან. ჩვეულება იმ შემთხვევაში არის თუ ადამიანი უბრალოდ სოციალური მოსაზრებით გააკეთებს ამას. ახლა სოციალურ მოსაზრებაში რა ვსგულისხმობ? საერთოდ სოციალური აზრი ადამიანისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. თუ კი ადამიანი ასე ვთქვათ, მორწმუნე ადამიანების გარემოშია, რელიგიური ადამიანების გარემოში, ზოგადად დავანებოთ თავი ქრისტიანობას და მართლმადიდებლობას, ის ცდილობს, რომ თავი ამ
ნორმირებულ ადამიანად წარმოაჩინოს და მისთვის რელიგიურობა ერთგვარ კულტურულობასთანაც ასოცირდება. იმისათვის რომ იგი სხვაგვარ ადამიანად არ იქნას აღქმული, ის ამ წესებს, ნორმას, კულტურას, ტრადიციას და ჩვეულებას გარეგნულად აღასრულებს. მაგრამ ეს ხდება იმის გამო, რომ არაფრით განსხვავებული საზოგადოების წევრი არ იყოს იგი და რაიმე განმასხვავებელი, ასე ვთქვათ, განსხვავებულობის ტვირთი ფსიქოლოგიურ ენაზე არ დაედოს მას. ამას არაფერი კავშირი არ აქვს ნამდვილ რელიგიურობასთან. სხვა რამე არ თქვას, ხო? იმის გამო რომ სხვას, ანუ მაჩვენებლობით ხდება ამის აღსრულება. მაგრამ არის მეორე მდგომარეობა, აი ამას ეხება პავლე მოციქული და ამით სრულდება ეს დღევანდელი საკითხავი, როდესაც ადამიანი დაუშვათ აღასრულებს ღვთისმსახურებას იმის გამო, რომ ეშინია ღმერთის. აი აქ უკვე შვილებრივი დამოკიდებულება არ არის. შიში მამისადმი არასწორი დამოკიდებულება, იმიტომ რომ ეს ღმერთი, რომელიც ჩვენი ღმერთია, იესო ქრისტე, არ იმსახურებს ამგვარ დამოკიდებულებას, რომ ჩვენ მისი გვეშინოდეს. ერთ-ერთი იგავია, როდესაც აქნია კანქარი ერთმა, ანუ ტალანტი და შეძინა უფრო მეტი, ხოლო იმან რომელმაც მიიღო ტალანტი დამარხა მიწაში და არაფერი არ შემატა. რა არის мотиваცია ამისი ღმერთთან მიმართებაში არასწორი შეხედულება და გაგება და ნახეთ რას ამბობს, როდესაც ეკითხება უფალი, ანუ იგაური სახით ბატონი, მაგრამ რეალურად ღმერთი, რომ რატომ არ შეძინა უფრო მეტი ტალანტი, ესეთი პასუხია მისგან, რომ უწყი რამე თუ კაცი ბოროტი ხარ, მოიმკი იქსა და არა დასთესი. ანუ შენთან მიმართებაში არასწორი დამოკიდებულება მაქვს ღმერთო, ვერ ვიაზრებ და ვერ ვიჯერებ რომ მამაჩემი ხარ და მგონი ხარ სხვა, ანუ ბატონი. როდესაც ღმერთი ბატონი მგონი, აქ რა თქმა უნდა შვილებაზე საუბარი ზედმეტია და მოციქული ამბობს ესეთ სიტყვებს: ამიერიდან არღარა ხართ მონა, არამედ შვილ. სანამ ღმერთი ბატონი მგონია, მე მონა ვარ. მაგრამ როდესაც მე ვირწმუნებ რომ ღმერთი მამაჩემია და ამ თავისუფალ ურთიერთობაში არა კადნიერ, არამედ კადნიერი ცუდი გაგებით კადნიერება არ უნდა ვიგოს, თორემ ესეც კადნიერება რომ შენობით თუნდაც მიმართავთ ღმერთს და აბმა ბამაო, ანუ როგორც შვილები ესე მიმართავთ მას. ხოლო უკვე თუ შვილ კვიდრცა ღმრთისა ქრისტეს მიერ. ანუ თუ კი მონა აღარ ვარ და შვილი ვარ ღმერთის, მაშინ ქრისტეში დამკვიდრებული ვარ, მე და ქრისტე ჩემშია დამკვიდრებული, ანუ ის არის აღსრულებული, რომელ პირობასაც მე ვდებ ნათლისღების დროს და რასაც ვხარობ წინასწარ, რომ რაოდენთა ქრისტეს მიერ ნათელ გვიღები, ეს ქრისტეს შეგვიმოსიეს. აი ეს არის ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი არსი. მე შეგნებულად სახარებისეულ სწავლებაზე იმდენი ყურადღება არ გავამახვილე, იმიტომ რომ ძალიან ბევრ მოძღვარსა განმარტებული სახარებისეული სწავლება, მოგვთა თაყვანისცემა განმარტებული ამაზე ვსაუბრობ. ამიტომ მნიშვნელოვანი არის უფრო სამოციქულოზე გავამახვილოთ ყურადღება, ძალიან და ამით მთავრდება საკითხავი სამოციქულო ტექსტისა. ამით არის ყველაზე მთავარი ნათქვამი, რომ ჩვენ არა სხვათა დასანახად, არა დაუშვათ მონური დამოკიდებულებით, არამედ შვილებრივი კადნიერებით და სიყვარულით მივმართოთ ღმერთს და არ იყოს მექანიკური სიტყვები, რომ ჩვენ გულში შობილი იყოს ყრმამაცხოვარი, რასაც ჩვენ ვამბობთ. არის ძალიან ბევრი სიტყვები, რომ მათ შორის ბევრი ლიტურგიკული ტექსტიცა, რომელსაც აი ესე დაეუფლა მრევლის წევრები, მაგალითად დიდება მაღალთაშინა ღმერთსა შეიძლება ესე თამამად თქვან ეს სიტყვები, რომელიც ლიტურგიკული ტექსტი შეიძლება სუფრაზე თქვან ეს სიტყვები. ანუ კარგია რომ ეს სმენიათ, ანუ ეკლესიის წიაღში სათანადოდ არიან უკვე და თუნდაც ეს მილოცვა, რომელიც ვახსენეთ ჩვენ, რომ ყრმამაცხოვარიც ეზიაროს ჩვენს გულში, მაგრამ იშვას უпростоრად და ამ სიხარულს ვეზიაროთ ჩვენ, მაგრამ ამას ჭირდება გააზრება. ეს არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და აუცილებლად მე როდესაც ამას აღვასრულებ, ჩემში არ უნდა იყოს აზრი, რომ აი უნდა ვიმარხულო, უნდა წავიდე წირვაზე და უნდა ვიარო ეკლესიაში. ეს უნდა არის მონობის პერიოდი. როდესაც მე აღარ შემიძლია სხვაგვარად მოვიქცე, უწირველად ვიყო, უზიარებლად ვიყო, ეს არის უკვე შვილებრივი მდგომარეობა. სხვაშორის ჩვენი პატრიარქის ბიოგრაფიაში არის ერთ-ერთი ესეთი ძალიან საინტერესო მომენტი, როდესაც თუ არ ვცდები, ბათუმ შემოქმედელი ეპისკოპოსი იყო ის, კომკავშირის მდივანმა თუ რომელიღაც წარმომადგენელმა კომუნისტმა უთხრა რომ არ ეწირა ხშირად, ყოველ კვირას და ეწირა კვირაში ერთხელ.
და პატრიარქის პასუხი არ ყოფილა ის, რომ მე კათოლიკოს პატრიარქი ვარ და ვალდებულება მაქვს რომ უნდა ვწირო. მან თქვა რომ მე არ შემიძლია რომ არ ვწირო კვირა დღეს და არ აღვასრულო ღვთისმსახურება. როდესაც ჩვენ ეს დამოკიდებულება ბუნებითად გვექნება და მართლა და გულწრფელად ვიტყვეთ ამ სიტყვებს, ჩვენი ეკლესიური, უბრალოდ არაეკლესიური მეგობრები და ოჯახის წევრებიც გაგვიგებენ, რატომ გადავარდით ჩვენ ეკლესიაში, როგორც ისინი ფიქრობენ ჩვენზე. იმიტომ რომ ეს იქნება გულწრფელი პასუხი, რომ მართლა მინდა რომ ქრისტესთვის რაღაც გავაკეთო და საზრდელი მოვიკლო. არა ის რომ როდის დამთავრდება ახლა მარხვა და როდის გახსნილდება და როცა დღეებს ვეთვლით. არამედ როცა ეს ბუნებრივი მდგომარეობა იქნება. როდესაც ასეთი ბუნებითი არ არის, ეს მდგომარეობა არც ასე მკაცრად არ უნდა იმარხონ ადამიანებმა ჩემი აზრით და ჯობს მარტო ხორცი არ შეჭამონ და არ დატანჯონ საკუთარი თავი და ამ ტანჯულ ადამიანს, ანუ ასეთ მარხვას როცა ხედავს თანამშრომელი ოჯახის წევრი, მას უფრო ძნელად წარმოესახება ეკლესიური ცხოვრება და ეკლესიისკენ აბიჯის გადადგმა. ამიტომ ყველაფერში უნდა ვიყოთ გულწრფელები, ხედავდეთ ჩვენ თავს და ვევედროთ ღმერთს, რომ ჩვენი თავის ხედვა მოგმადლოს. ჩვენ და ამ ადეკვატური გარემოებიდან გამომდინარე სწორად ვიმარხულოთ და სწორად ვიცხოვროთ სულიერ ცხოვრებაში. ვიყოთ გულწრფელები. ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისა და საინტერესო საუბრისთვის. წინასწარ გილოცავთ ქრისტესობას დაგემშვიდობებით მამა იაკობ. წმინდა გრიგოლ ხანძთელის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი იაკობ მუჯირი იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი.